ნამახვანჰესის მშენებლობის მოწინააღმეგეთა აქციაზე დაკავებული პირების სასამართლო პროცესი დასრულდა. დაკავებული იყო 8 ადამიანი. Როგორც უწყებაში განაცხადეს, მათ ბრალად ადმინისტრაციული სამართალ დარღვევა ედებათ. Ფაქტს რიონის მსვლელები აფასებენ. Მათი თქმით, აქციის მონაწილეების დაკავება სამართალ დამცავების მხრიდან უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება იყო. დაკავებულების ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალი იცავს. Ძულად უდანაშაული ბიჭები მიდიოდნენ, ითხოვდნენ ხელნაწეული გასვლას გზაზე, რომელიც ყველასთვის გახდელი. პრინციპულად აქტივისტებს არ უშვებენ და მეპირადად აღმიშვებენ სახლში, ჩემ სახლში. სპეციალური დაუფერისწებდა და ისე გაიტაცეს რვა ბიჭი, არ ციცოდით ვინ, ახლაც კითხულობთ ვინ არის კიდე ვინ რომ არის დაკავებული. სამართალი და კანონზე გასული ჩვენი ხელისუფლება და რასაკეთებს ის უნდა აღარ. სრულიად საქართველოდან შეკრები ახალგაზრდები ყველა ასაკეთ ადამიანთან ჯერ კიდე არ ვიცით ამ რვა წერვიდან რომელი არის თბილისის სამწამო ეს პოლონის სამწამო და იქიდან ექნება რამდენიმე ბიჭი.